უმრავლესობა დღეს პარლამენტში ეკონომიკისა და ფინანსთა მინისტრებს ხვდება. ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრებს პარლამენტისათვის ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ მდგომარეობაზე განმარტებების გაკეთება მოუწევთ. შეიძლებოდა თუ არა ეკონომიკური ზრდის საპროგნოზო მაჩვენებლების უკეთესად დაგეგმვა, რატომ მივიღეთ ივნისში მინუს 0.8%-იანი ეკონომიკური ზრდა. ეს არის კითხვები, რომლებზეც მთავრობის ეკონომიკურმა გუნდმა უნდა უპასუხოს. ევესამი მინისტრების განცხადებებს დეტალურად მიუბრუნდება. TV3-ის ინფორმაციით, პრემიერის ინიცირებულ თანაინვესტირების ფონდში ინვესტიციას აზერბაიჯანული სოკარი უკვე ოქტომბერში განახორციელებს. თავად ფონდის პრეზენტაცია სექტემბერში იგეგმება. თანაინვესტირების ფონდის ერთ-ერთი ხელმძღვანელი პირველ ინვესტორს უკვე სექტემბერშივე ელოდება. გიორგი ბაჩიაშვილი განმარტავს, რომ ამ ინვესტორთა სია მზადაა, თუმცა ვისი ფული ჩაიდება სექტემბერში ამ ფონდში არ აკონკრეტებს. აზერბაიჯანული სოკარის თბილისის წარმომადგენლობაში კი ჯერჯერობით უჭირთ ჩასადები თანხის დასახელება. ფონდში თანხებს ასევე ლოდებიან პატარკაციშვილის ოჯახისგან. გარდაცვლილის ბიზნესმენის დამზია თორთლაძე ტევესაბთან აცხადებს, რომ მისი ოჯახი ამ თემაზე კონსულტაციებს გადის და გადაწყვეტილებას სექტემბერში მიიღებს. თანაინვესტირების ფონდში ინვესტირებას ასევე გეგმავენ არაბული დაბიჯგუფი და ყაზახური ყაზბუნაიგაზი. ფონდში მისაზიდი თანხების მოცულობა წინასწარი მონაცემებით 8 მილიარდ ლარს უნდა გადააჭარბოს. Რამდენად კანონიერად და მიზანმიმართულად იხარჯებოდა პრეზიდენტის ფონდიდან თანხები? საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად 2010 წელს ფონდის ფინანსების უმეტესი ნაწილი 23% კულტურულ ღონისძიებებს მოხმარდა. 2011 წელს 8 მილიონ ლარზე მეტი საცურაო აუზების და ბულვარების მშენებლობაში დაიხარჯა. 2012 წელს კი 33 მილიონ ლარზე მეტი სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებლად გამოიყო. საიას წარმომადგენელი ხან სალაძე ტევესამთან აცხადებს, რომ არსებული საკანონმდებლო ჩანაწერი იძლევა იმის საშუალებას, რომ ფონდის თანხები ნებისმიერი მიმართულებით იყოს გამოქვეყნებული. თუმცა სალაძის განმარტებით, როგორც პრეზიდენტის, ასევე ყოფილი მთავრობის ფონდის შემთხვევაში, კითხვის ნიშნის ქვეშ რჩება თანხების მიზანმიმართულად დახარჯვის საკითხი. მისი თქმით, პრეზიდენტის ფონდიდან დახარჯულ თანხებში მოხსენიებულია უცნობი ხარჯებიც, რომელთა რაოდენობაც დიდია. სალაძის განმარტებით, სარეზერვო ფონდებზე არ ვრცელდება სახელმწიფო შესყიდვების კანონმდებლობა, რაც შესაბამის ორგანოებს ათავისუფლებს ვალდებულებისაგან განახორციელონ შემოწმებები. Arsebulo chanatseri ar ambobs pirdapi rom mkatsrat shezgutulia sarezvo fondidan tankhebis kharjva. Amitomats ari ro bunebrivia nebismeri tipis kharjis gatsevis dro sarezvo fondidan ikvechdeba kitkva. Unda afinansebdes tu ara am tipis tankhebs sarezvo fondi. Kidevert sakitkhira sakmnishnobovani ar aris autsilebeli rom sarezvo fondchi arsebuli tankha bolomde ipos kakharjuli. Amis kargi magalitia kakhetis tekia gasulo, rotsats sarezvo fondebshi praktikula tankha agar aghmochda da moutsia khelisplebas garkvol tipis korrektirebis dan ბიუჯეტში. გენერალური აუდიტორი ლაშა თორდია პარლამენტში აცხადებდა, რომ პრეზიდენტის ფონდი სისტემურად განსხვავებული მექანიზმია და მისი შემოწმება აუდიტის სამსახურის მხრიდან ვერ მოხდება. აუდიტის სამსახურის წარმომადგენელი კიდევ ესამთან აღნიშნავს, რომ შემოწმებები გეგმიურად ხორციელდება და ამ ეტაპზე პრეზიდენტის და მთავრობის ფონდების სრული შემოწმება არ მომხდარა. მისი თქმით, პრეზიდენტის ფონდის მხოლოდ ის ნაწილია შემოწმებული, რომელიც სხვა სამინისტროებთან ერთად განხორციელებულ პროექტებთანაა დაკავშირებული. ცნობისათვის, მიმდინარე წელს პრეზიდენტის ფონდის მოცულობა 50-დან 10 მილიონ ლარამდე შემცირდა, ხოლო მთავრობის ფონდი კვლავ 50 მილიონი ლარით განისაზღვრება. ექსპერტთა ნაწილი ქვეყნის ეკონომიკაში შექმნილი მდგომარეობის გათვალისწინებით აცხადებს, რომ დაუბეგრავი მინიმუმის დაბრუნება ბიუჯეტს გაუჭირდება. ეკონომიკის ექსპერტ ლევან კალანდაძის განცხადებით, დაუბეგრავი მინიმუმის დაბრუნება ბიუჯეტის სიძლიერეზეა დამოკიდებული. მიმდინარე წელს ბიუჯეტსა და ეკონომიკაში არსებული პრობლემების გამო კი შესაძლოა ხელისუფლების აღებული ვალდებულებების შესრულება გაუჭირდეს. ის არ გამორიცხავს, რომ პრობლემების გამო შესაძლოა ქვეყანამ დამატებითი ვალიც აიღოს. ექსპერტის შეფასებას არ ეთანხმებიან ფინანსთა სამინისტროში, სადაც აცხადებენ, რომ უწყება მასზე აღებულ ყველა ვალდებულებას შეასრულებს. სამინისტროს ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ მთლიანობაში ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობა სტაბილურია და ბიუჯეტის შემოსავლები აღემატება ხარჯებს. შეგახსენებთ, იმ მოქალაქეებს, რომელთა ყოველთვიური შემოსავალი 500 ლარს შეადგენს, საშემოსავლო გადასახადი დაუბეგრავი მინიმუმის სახით უკან დაუბრუნდებათ. საერთოდ ჯამში მოქალაქეს 360 ლარი დაუბრუნდება. TV3-ისთვის ცნობილი ხდება თბილისის საკრებულოს ახალი ხელმძღვანელობა ავარიული ბინების რეაბილიტაციის ახალი პროექტის დაწყებას გეგმავს. საკრებულოს თავმჯდომარე ირაკლი შეხიაშვილის განცხადებით, ახალ პროექტს წინა ხელისუფლების პირობებში წამოწყებულ ძველი თბილისის ახალი სიცოცხლის პროექტთან საერთო არაფერი ექნება და მისი განხორციელება მაცხოვრებლების ინტერესების სრული გათვალისწინებით მოხდება. მას შემდეგ,
Rodesat amis shestavla moxteba, mere sapi zalyan dachkharebul temp tkhovt rom individualuri proyektireba moxtes tuteuli problemuri sakhlis da bolos una miuidet ikamde rom davtvalot tlianad khirebulebashi ra stan gvak sakme. Statisticii eroavnului centris monatsemebis tanakhmat Tbilisi 60000-ze meti ojakhi avareul sakhlshi tskhovrobs da tsatskhovrebeli gamagreba aghdgenas agar ekvemdebareba. 2013 tslis byudzhetshi avareuli sakhlebis byudzheti 10 milioni laria. TV3-ის ამისათვის ცნობილი ხდება, რომ სამშენებლო პროექტები, რომელზეც ორგანიზაცია თბილისის ჰამქარმა დაუყოვნებლივი მორატორიუმის გამოცხადება მოითხოვა, შეუფერხებლად გრძელდება. ამის შესახებ იმ პროექტების წარმომადგენლები აცხადებენ, რომელთა შეშერებასაც თბილისის ჰამქარი საკუთარ ღია წერილში ითხოვდა. ღია წერილში, რომელიც პრემიერ-მინისტრის, ასევე კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროს სახელზეა დაწერილი, იმელის ყოფილი შენობის, გუდიაშვილის მოედნისა და რიყის კულტურის ცენტრის დაუყოვნებლივ შეჩერებაზეა საუბარი. მიზეზად კულტურული მემკვიდრეობის დაცვასა და იერსახის დამახინჯების საშიშროებას ასახელებს. Თბილისის მერიის ეკონომიკური პოლიტიკის სამსახურის უფროსი ტევესამთან განმარტავს, რომ ქალაქის იერსახის დამახინჯების საშიშროება არ არსებობს. ზვიად არჩვაძის განცხადებით, მიმდინარეობს ვალდებულებების შესრულება და პროექტების მშენებლობა შეუფერხებლად გაგრძელდება. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ვალდებულებების შესრულება, იმ ვალდებულებების, რომელიც ერთის ხრივ დეველოპერებმა აიღეს ჩვენს წინაშე და მოსახლეობის წინაშე და მეორე ხრივ ჩვენი ვალდებულებების შესრულება. Organizația Tbilisi's Hamkaris ajiotajs usapozlos uzodebs saertashoriso savajro palatis zarmomadgeneli. Georgina Petridze TV3-tan ganmartavs, rom imelis qopili shenobis rehabilitatsia, romelsats kompania Dabijgupi akhortsielebs, mosakhleobis azris gatvalisinebit moxteba da khalakis iersakhes damakhinjeba aremukhreba. Ra gakhda tetri tsqaroshi mdebare Geohospitalis klinikis aramomgebianobis mizezi. TV3 agrzelebs sakitkhze saubars. Geohospitalis menedjmenti klinikis arasor datvirtvasa da shemosavlebis simtsireze ghia dalaparakda. Georgi Kvirikadzis ganzkhadebit tavis droze jandatsvis saministrostan arsebulma ekspertta jgupma, romelits rayonshi saavadmqopoebis mshenoblobis sakmes kurirebda, ar moakhdina ama tu im rayonshi arsebuli situatsiis sapudzliani shesavla. Amas daemata sadazgvo kompaniebis gamoutsdeloba. Misi tkmit situatsia ის დამძიმების ერთ-ერთი მიზეზი სადაზღვევო ხელშეკრულების გადახედვაც გახდა. Თუ ხელშეკრულებით თეთრი წყაროში ადამიანების დაზღვევა მხოლოდ ქონებრივი ცენზის მიხედვით ხდებოდა, რაც თავისთავად სიგარების ზღვარს ქვემოთ მყოფთათვის სადაზღვევო მომსახურებას გულისხმობდა. საპარლამენტო არჩევნების წინ მინისტრის დადგენილებით დაზღვევა ყველას შეეხო. შესაბამისად გაიზარდა მიმართვიანობა და სადაზღვევო კომპანიაც ზარალზე გავიდა. სადაზღვევო ინსტიტუტის პრეზიდენტი გიორგი გიგოლაშვილი TV3-თან აცხადებს, რომ სადაზღვევო კომპანიებისთვის ჰოსპიტალების მშენებლობასა და მათთვის გადაბარებაში საფრთხების დანახვა ჯერ კიდევ 2010 წელს ტენდერის ჩატარებისთანავე აშკარა იყო. მისი თქმით, კლინიკაში განაყოფილებების დახურვის საკითხზე პასუხის მიგებლობა თანაბრად ეკისრება როგორც სახელმწიფოს, ისე სადაზღვევო კომპანიებს. Არ იყო გათვალისწინებული სხვადასხვა ფაქტორი. ერთი ის, რომ დროთა განმავლობაში ფასები იცვლება, ინფლაცია, სამედიცინო სერვისები და ასე შემდეგ ფასები ცვლადია და იზრდება. მეორე ის, რომ მიმართვიანობა, ანუ დაზღვეულთა რაოდენობა, რომელიც მიმართავს სამედიცინო დაწესებულებას და სადაზღვევო კომპანიას, დროთა განმავლობაში მათი რაოდენობაც იზრდება. ეს ბუნებრივია, სადაზღვევო კომპანიის ზარალიანობას ზრდის. Ლუდის წამყვანი ბრენდები კასტელ საქართველოს მფლობელს პასუხობენ. თემურ ჭყონიამ TV3-თან გაკეთებულ განცხადებაში აღნიშნა, რომ კასტელი უკვე ლუდის ბაზრის მოთამაშეებს ახალ საფასო პოლიტიკას გარნახობს. კომპანია ნატახტარის მარკეტინგის დირექტორი კი აცხადებს, რომ კასტელმა ბაზარზე ნამდვილად შექმნა ახალი საფასო ნიშა. რისი მაგალითიც გახლავთ ლუდი ერთლარად. თუმცა მისი თქმით, ახალი ფასი არ გახლავთ მხოლოდ კასტელის საფასო პოლიტიკის გამოძახილი და ის სხვადასხვა მიზეზებს აერთიანებს. მისივე თქმით, ნატახტარსაც აქვს სიახლე 330 მილილიტრიან შეფუთვაში ლუდი ერთლარად. Ჩვენ გამოუშვით ლუდი. აი თქვენ შეგიძლიათ ნახოთ. რომელიც ფასიც არის 1 ლარი. ოღონდ ეს არის 330 მილილიტრი შეფუთვა, რადგან ჩვენი კომპანიის პოზიციაა, რომ არცერთ შემთხვევაში, ვერცერთ შემთხვევაში ვერ წავალთ არასდროს კომპრომისი. ზედაზენის მწარმოებელი ქართული ლუდის კომპანიის წარმომადგენლის განცხადებით კი ზედაზენი ბაზრის ლიდერი ბრენდია. მათთვის პრიორიტეტულია ლუდის ხარისხი, გასაყიდი ფასი კი პროდუქტის ხარისხის ადეკვატურია. Iraq Airways, El Nasser Airlines და Israel Airlines ქართულ ავიაბაზარზე აზიური კომპანიები მომრავლდნენ.
aviacompaniebi Bagdadis, Parsas, Najapis da Ierusalimis mimartulebit regularul da charterul reisebs shiasruleben Tbilisis. Aeroportis operator Tav Georgiashi atskhadeben rom Tbilisis saertashorisu aeroportidan prenebis svadasva khalakebis mimartulebit qirashi randomjerme ganxortsialdeba. Amastan agvistodan Tbilisis aeroportidan kidev erti aviacompania itskebs prenebs. Air Kaukasus mgzavorebs Tbilisis Singapuris reisze moemsakhureba. Akhali kompaniis prezentatsia Pirimze plazashi shedga sadats aviacompaniebsa da turistul saagendoebs shoris შრომლობის ხელშეკრულებები გაფორმდა. TV3-თან კომპანიის წარმომადგენელი აცხადებს, რომ მათთვის მნიშვნელოვანია ქართულ ავიაბაზარზე შემოსვლა. Ახალი ავიაკომპანიების და ახალი თვითმფრინავების შემოყვანა საქართველოს ავიაბაზარზე მოხდება, რა თქმა უნდა, ფასების დაწევა ბილეთებზე, მარშრუტებზე, მოხდება უფრო ჯანსაღი კონკურენცია, რის შედეგადაც მომხმარებელი მგზავრი იქნება უფრო, ანუ დაინტერესებული და მოგებული. პირველ რიგში ჩვენი პოზიცია ასეთი იყო, რომ აუცილებლად მხარი უნდა დაგვეჭირა ქართული ავიაკომპანიისთვის, ყოველთვის თანამშრომლობ ყველა ქართულ ავიაკომპანიასთან. Ფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ ინტერკონტინენტალისთვისაც. Air Kaukasus, ახალი ქართული სინგაპურული კომპანია, რომელიც 2012 წლის 1 მაისს დაარსდა. Ამ ეტაპზე საქართველოში მგზავრებს 27 ავიაკომპანია ემსახურება. Კახი კალაძის პროგრეს ბანკი მომავალი წლისთვის გაფართოვებას გეგმავს. ბანკის დირექტორი კონსტანტინე სულამანიძის განცხადებით, ამ ეტაპზე ახალი პროდუქტების დამატება მიმდინარეობს. კლიენტების მოთხოვნების დაკმაყოფილების მიზნით, პროგრეს ბანკი ასევე განახორციელებს პლასტიკური ბარათების განახდების ოპერაციებს საკუთარი ბანკომატებისა და სალარო ტერმინალების მეშვეობით. პროგრეს ბანკის მომხმარებლებისათვის ბარათებით სარგებლობის საშუალება დაახლოებით 1 თვეში იქნება შესაძლებელი. ბანკი სულ მალე მობილური ბანკის სერვისაც დაამატებს. 2013 წლისათვის პროგრეს ბანკი ფილიალების გახსნას არაპირებს. ბანკის საპროცენტო განაკვეთი ვადიან ანაბარზე 5.5%-დან 13.5%-მდე დაეცა, რაც ბანკის დირექტორის ინფორმაციით ბაზარზე ჭარბი ფულის არსებობითაა გამოწვეული. Რა ეტაპზეა ყაზახური ხალიკ ბანკისა და ETA ბანკის შერწყმის საკითხი? თემაზე მოლაპარაკებები რამდენიმე კვირის წინ დაიწყო, თუმცა ამ დრომდე კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული არ არის. შესაბამისად, უცნობია, როდის მოხდება მათი ქართული შვილობილების შერწყმაც. ხალიკ ბანკ საქართველოს გენერალური დირექტორი TV3-თან აცხადებს, რომ გადაწყვეტილების მიღება სავარაუდოდ რამდენიმე თვე გაგრძელდება. ETA ბანკ საქართველოს წარმომადგენელი კი პროცესის დასრულებისა და გადაწყვეტილების მიღებამდე კომენტარს არ აკეთებს. Რა ვითარება მომსახურების ხარისხის მხრივ თბილისის კაფეებში? უახლოეს ხანებში ტურიზმის სააგენტო ხარისხის მართვის სამსახურს შექმნის. სააგენტოს ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მრჩეველი სიკო გეგიაძე TV3-თან აცხადებს, სამსახურის თანამშრომლები თბილისის მასშტაბით რესტორნებში, კაფეებსა და ბარებში საკვების ხარისხს შეამოწმებენ. ჩვენ ამისთან და ამასთან დაკავშირებით ცოტა ხნის უკან შევხვდით სასტუმროების, რესტორნების, კერძო სექტორის წარმომადგენლებს, ისინი აქტიურად იქნებიან ჩართული, ეს არის ხარისხის შესწავლის მონიტორინგის სამსახურია, სხვანაირად რომ ვთქვათ, რომელიც შეამოწმებს სასტუმროებში და კვების ობიექტებში ხარისხის გამართულობას სხვადასხვა ფორმით. კაფე კანაპე 2003 წლიდან ფუნქციონირებს. კაფის PR მენეჯერი TV3-თან აცხადებს, რომ მათთვის მთავარი მომსახურების მაღალი ხარისხია. მისი თქმით, ხარისხის კონტროლის მიერ სამზარეულო შემოწმებულია და ყველანაირ სტანდარტს აკმაყოფილებს. ამასთან აცხადებს, რომ კანაპეს ხარისხის კონტროლის სამსახურმა სპეციალური სიგელი გადაცა, რაც საკვების მაღალ ხარისხიანობას ადასტურებს. რაც შეეხება კაფე ფრაგოლას, მისი გენერალური დირექტორი გიორგი ტოპურიძე TV3-თან აცხადებს, რომ მათთვის მომსახურების მაღალი ხარისხი მთავარია. მისი თქმით, მარტში ხარისხის კონტროლის მიერ საკვების შემო და თუმცა შენიშვნები არ მიუღიათ. მომსახურებას შეეხება ძალიან დიდი ყურადღება ექცევა, რომ იყოს სწრაფი ხარისხიანი და ისეთი მომსახურება, რომ ადამიანს კიდე ხშირად გაუშვეს სურვილი აქ მოსვლის. და პრეტენზიებს შეეხება საბედნიეროდ, ჩვენთან პრეტენზიები არ არის და პირიქით ხალხს ძალიან უყვარს ჩვენთან მოსვლა. კაფე ფრაგულას ადმინისტრაციამ სამზარეულოს გადაღების საშუალება TV3-ს არ მისცა. მიზეზად შეკვეთების არ ქონა დაასახელა. სურსათის უვნებლობის ახალ კოდექსზე საბოლოო შეჯერება უახლოეს კვირებში გეგმება. სურსათის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი TV3-თან აცხადებს, რომ შეხვედრაზე არასამთავრობოებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ბოლო შენიშვნები და წინადადებები დაფიქსირდება. დასამტკიცებლად კი კოდექსი პარლამენტში გადაიგზავნება. მისი განცხადებით, ახალი კოდექსის ფარგლებში მომხმარებელი მეტად იქნება დაცული.
Beurat upro mocnili ikneba kontrolis sistema, saubari aris sahamtsipo kontrolis sistemaze, beurat metad ikneba datsuli momkhmarebeli, aseve operativuli da strapi reagirebis sashualeba ikneba saagento svadasva dargoebtan dakavshirebit. Shezabamisa tsulebebi aris gatvalisinebuli agretve samartal dargoebze, administratsiulshi, sadats vtkvat gargauli tipi sheusabaombebze ikneba adgili sursatta mimartebashi. Მომხმარებელთა ფედერაციის თავმჯდომარის მადონა კოიძის განცხადებით, სურსათის უგნობლობის მხრივ ქვეყანაში მდგომარეობა გაუმჯობესებულია, თუმცა პრობლემები მაინც ბევრია. მისი თქმით, სურსათის უგნობლობის ძირითადი პრობლემა კვალიფიციური კადრების ნაკლებობაში მდგომარეობს. Ამ კუთხით მძიმე მდგომარეობაა რეგიონში. მისი განცხადებით, ახალი კოდექსი მორგებულია საქართველოს რეალობაზე, თუმცა არასამთავრობოებს მაინც აქვთ გარკვეული შენიშვნები, რომელთა განხილვასაც სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან ერთად გეგმავენ. Imi se iluzia că n-am de luat arga gocnia rom, erti chelis mosmit, codexim triana cetulis mit comare obasta coloperi tare gulirte va egreve, magram codexi cea de burlia este de perket, ebi romelic cam catres, bazarste se idem catolobas, gazardelia, sursatizerul nu se agentos funcție, bi, da, că dan cam din are, vina idem controlim catres de ba, business operatorul se procurat, va biti crevat. Teliani Velis Saperavi Brazilis bazarze gadis TV Samtan companiis generaluri directori Shota Khobeli atskhadebs rom companias Brazilis bazarze 50000 botli gaqs. Partia satsdel khasiats atarebs da jeris ushuolod braziliel momkhmareblamde ar misula. Misive ganskhadebit da intereseba sva ghinoebzec iqo tumsa braziliuri partnyorisgan qvelaze didi interesi Saperavis jishma moipova. Teliani Veli 27 kveqanashi opereribs. Telian Velshi ar gamoritskhaven rom uakhloes momovalshi im kveqnebshi chevidne sadats akamde ararian წარმოდგენილები. Უჩნდება თუ არა ევროპარკს თბილისის ზღვაზე მდებარე აკვაპარკის სახით კონკურენტი. Როგორც ვიუწყებოდით, თბილისის ზღვაზე აკვაპარკის მშენებლობა რამდენიმე დღეში დასრულდება. ევროპარკის წარმომადგენლის განცხადებით კი ახალი აკვაპარკი და ევროპარკი სხვადასხვა სტანდარტებზეა გათვლილი. მისი თქმით, ჯანსაღი კონკურენცია ყოველთვის მისასალმებელია, თუმცა მიაჩნიათ, რომ ისინი აუცილებლად შეინარჩუნებენ პირველობას. ევროპარკში დარწმუნებულები არიან, რომ მათ მომხმარებელი არ მოაკლდებათ. ევროპარკის ადმინისტრაცია მომავალი სეზონისათვის თურქეთიდან სპეციალისტების მოწვევასა და ობიექტის სრულად დამუშავებას გეკმაოს. Ამ ეტაპზე კი ევროპარკის ადმინისტრაციას დემონტაჟის და ახალი წყლის სასრიალოების დამონტაჟების უფლება არ აქვს. Მიზეზი საგამოძიებო პროცესია, რომელიც ხანძრის მიზეზით დაიწყო. Ძლიერი ხანძარი ევროპარკში რამდენიმე კვირის წინ მოხდა. Mankanebis mtsarmoebeli germanuli kompania Porsche-s gaqidvebi 2013 წლის პირველ ნახევარში გაიზარდა. Germanuli medis informatsiit პირველ 6 თვეში კომპანიის შემოსავალი 1.57 მილიარდი ევროთი გაიზარდა. Გასული წლის ამავე პერიოდში გაყიდვების ნიშნული 1.16 მილიარდ ევროს შეადგენდა. Porsche 1930 წელს Ferdinand Porsche-ს მიერ დაარსდა. Მისი სათავო ოფისი გერმანიაში, ქალაქ Stuttgart-ში მდებარეობს. 2006 წლის მაისში Porsche-ს ყველაზე პრესტიჟული ავტომობილის ტიტული მიენიჭა. Australiis sarezervo bankma ziritadi ganakveti rekordul nishnulamde shiamtsira utskhovri. Medis informatsiit bankma ziritadi ganakveti zedizet merve damjerat 0.25%-it 2.5%-amde datsia. Bankis sabchom gadatsqvetileba ertkhmat miigo. Gavleniani gamotsemebi tseren rom ziritadi ganakvetis shemtsirebit Australiis banki tsilobs tsaakhalisos iapi kreditebis nakadi ekonomikashi, romelis ar aris dakavshirebuli sasargeblo tsiaghiseulis mopovebastan. Compania Motorola, რომელიც Google-მა 2012 წელს იყიდა Google Glass-ის შემდგომი თაობის სათვალეების წარმოებას იწყებს. Ახალი მოდიფიკაციის სათვალეების წარმოება შესაძლებელი იქნება Motorola-ს ბაზაზე, თუმცა ჯერჯერობით უცნობია, რამდენად სრული იქნება ტექნოლოგიური ციკლი. Მანამდე 2013 წლის 22 ივლისს ცნობილი გახდა, რომ Google-მა იყიდა ფირმა HiMax-ის წილი, რომელიც Google Glass-ის სათვალეების დისპლეის უშვებს. Როგორც ცნობილია, 2013 წელს Motorola-ს მიერ წარმოებული smartphone-ების გაყიდვები მსოფლიო ბაზარზე 1%-ით შემცირდა. Რუსეთის მართლმადიდებელი ეკლესია პატრიარქ კირილის სამგზავრო სპეცმატარებლის შესახებ ინფორმაციას და ფოტოებს აქვეყნებს. პატრიარქის მატარებელი 20 ვაგონისგან შედგება, რომელშიც სასულიერო პირებისათვის სრული კომფორტია შექმნილი. ერთ-ერთ ვაგონში ეკლესიაცა, ოქროთი მოპირკეთებული საკურთხევლით. მატარებელში არის ასევე პატრიარქის მოსასვენებელი ოთახი, სააბაზანო, სტუმრების მისაღები ოთახი და სამზარეულო, სადაც პატრიარქს პირადი შეფმზარეული ემსახურება.
საფრანგეთის ყოფილი ლედი კარლა ბრუნი კომპანია ბულგარის სარეკლამო კამპანიაში მონაწილეობს. 45 წლის ბრუნის ფოტოები ცნობილმა ფოტოგრაფმა ტერი რიჩარდსონმა გადაიღო. Რეკლამაზე მუშაობა კარლას კარიერაში კიდევ ერთ მნიშვნელოვან მოვლენას. მისი მეოთხე მუსიკალური ალბომის Little French Songs-ის გამოსვლას დაემთხვა. კარლა ბრუნი რამდენიმე წლის წინ ყველაზე მაღალანაზღაურებად და პოპულარულ მოდელად ითვლებოდა. Რუსეთის ტელეარხი აღმოსავლეთის ექსპრესის სკანდალში გაეხვა. ტელევიზიის ეთერში წუხელ ტელეკომპანია პიკის ანტიპუტინისტური გადაცემა პუტინის ეპოქა გაუშვეს. გადაცემა ეთერში საინფორმაციო მიმდინარეობისას რამდენიმე წუთით გავიდა, თუმცა შემდეგ მალევე შეწყდა. გავრცელებული ინფორმაციით, პიკის გადაცემა აღმოსავლეთის ექსპრესის ერთ-ერთმა რეჟისორმა გაუშვა, რომელსაც ტელეკომპანიის ხელმძღვანელობასთან უსიამოვნება ჰქონდა და შურისძიება ამ გზით დააპირა. როგორც ცნობილია, იგი სამსახურიდან უკვე გაუშვეს და შესაძლოა ტელევიზიამ სასამართლო შეუჩივლოს. იუკოსის ყოფილ ხელმძღვანელ მიხეილ ხოდორკოვსკის და მენატების ყოფილ ხელმძღვანელ პლატონ ლებედევს სასჯელი შეუმცირდათ. ხოდორკოვსკისა და ლებედევისათვის სასჯელის ორი თვით შემცირების გადაწყვეტილება რუსეთის უზენაესმა სასამართლომ გუშინ მიიღო. ხოდორკოვსკი საპატიმროში კიდევ 380 დღე დარჩება, ლებედევი კი დაახლოებით 270. ხოდორკოვსკი და ლებედევი 2003 წელს დააპატიმრეს. Germaniaში საქართველოს დამსახურებული მხატვრის გალაქტიონის პრემიის ლაურეატის მანანა ბობოხიძის ნამუშევრების გამოფენა გამართება. გამოფენა ბერლინში გრუსიგნაკის გალერეაში 9 აგვისტოს გაიხსნება და თვის ბოლომდე გასტანს. გამოფენაზე ცნობილ რუს მხატვრებთან ერთად მანანა ბობოხიძის 10 ფერწერული ტილოა შერჩეული. გალერისტების განცხადებით ექსპოზიცია ძალიან საინტერესოა და ისინი ათასობით დამთვალიერებელს ელიან. ლადო გუდიაშვილის მეგობარი და მუზა მანანა ბობოხიძე 2010 წელს გარდაიცვალა და დიდუბის პანთეონშია დაკრძალული. ეს მხატვრის პირველი გამოფენაა გარდაცვალების შემდეგ. რუსიგნაკის გალერეაში უმთავრესად ქართული და რუსი მხატვრების გამოფენები ეწყობა და გერმანელი მნახველისათვის ქართული კულტურის გაცნობას ისახავს მიზნად.